რამდენად შესაძლებელია ამ კონკურსის შედეგების გაუქმება, რამდენად დაცული იქნება თითოეული ამ ბრძოლის უფლება და ინტერესი. პასუხი აქციის მონაწილეებს რუსთავის მერი დავით ჯიქია გვერდება ღია ეთერში. ბატონ დავით, საღამო მშვიდობის. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და ჩამობრძანდით თბილისში და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოთხოვნები თქვენთვის ცნობილია. როგორი ადგილობრივი გამგეობის, ადგილობრივი მთავრობის პოზიცია, რას უპირებთ ამ ადამიანებს? დაზარალდებიან თუ გააგრძელებენ საქმიანობას? დავიწყოთ იმით, რომ უშუალოდ წესი ორი წელიწადია, რაც ჩამოყალიბდა, ანუ პროცესი ორი წელიწადი მიმდინარეობდა. ამ პროცესში იყო ჩართული ის ხალხი, ვინც დღეს ახლა იფიცება და აქციებს მართავს, მათ შორის მათი იურისტიც. ანუ მათ კარგად იციან, ანუ ეს პროცესი თვითონ გაიარეს, ჩვენ ერთად გავიარეთ ჩვენ ეს პროცესი. წესი პირდაპირ წერა, წესი დამტკიცა საკრებულოს მიერ და საკრებულომ დაავალა ქალაქის მერიას, რომ აღასრულოს მიღებული დადგენილება, ანუ გადაწყვეტილება. წესში პირდაპირ წერია, რომ ძღოლები საქმდებიან, ფასი არ მატულობს, რაც მთავარია. გარდა ამისა, ჩადებულია უამრავი პროცესი, ანუ რაც დაეხმარება ზოგადად განვითარებისას, ტრანსპორტის განვითარებას. აქ ამათ საუბარი აქვს რაზე? თქვით, იყო საუბარი 40 მარშრუტ სამარშრუტო ხაზ ტაქსზე, რომელიც არის ზვირადღირებული. ამასთან დაკავშირებით გამარჯვებულმა კომპანიამ შესთავაზა მათ არაერთხელ, რომ ნებისმიერ ალტერნატივა, თავაზობს მათ ნებისმიერ ალტერნატივას და ეუბნება, რომ თქვენი სურვილისა მე მაქვს საშუალებები დაგასაქმოთ. აქ უფრო საკითხი სხვა კონტექსტში გადადის. მე რამოდენიმე დღეს წინ გავაკეთე განცხადება და კიდევ ერთხელ გავურმეორდები, აი დოკუმენტები მაქვს მე მოტანილი. ესე იგი, ეს არის ამონაწერი საჯარო რეესტრიდან, სადაც ფიქსირდება, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ამ კომპანიებს მართავს ვინმე გოჩა უკრიბელაშვილი, ბატონი გოჩა გახლავთ, საკმაოდ დაახლოებული წინა ხელისუფლებასთან, მათთან საკმაოდ, ანუ ახლო კავშირში, ნათესაურ კავშირში და მათ შორის ერთ-ერთ საკრებულოს წევრთან არის ახლო კავშირში. ანუ წლების განმავლობაში ეს ადამიანი აკონტროლებდა ამ ხაზებს. გარდა ამისა, მე აქ მაქვს მეორე დოკუმენტი, სადაც ფიქსირდება ამ კომპანიების მიერ გადახდილი გადასახადები. აი მოგეხსენებათ, აი მაშინ კატში გაიარა ორმა ადამიანმა შეპოსეს ამება. 9 წლის განმავლობაში ამ ორგანიზაციას გადახდილი აქვს მოგების სახით 7817 ლარი 9 წლის განმავლობაში. თუ ავიღებთ ერთ თვეზე ერთი მძღოლის გადასახადს, გამოდის 2.80 ლარი. ბატონ დავით, თქვენ რაზეც ახლა საუბრობთ? მე დარწმუნებული ვარ, თითოეული ამ მძღოლისთვის ეს არის ცნობილი. მე მაინც უფრო კონკრეტული პასუხი მინდა მივიღო თქვენგან. რა საფრთხეს გძნობენ ეს ადამიანები, რომლებიც ქართული ოცნების სათაოფისთან იმყოფებიან და რატომ ვერ მოგვარდა პრობლემა ადგილზე და გადმოინაცვლა დედაქალაქში? კონკრეტული პასუხი. გეტყვით, მათ საუბარი საერთოდ არ უნდათ, იმიტომ რომ ნებისმიერი ფორმა, რაც შეეთავაზათ მათ, ისინი წინააღმდეგი არიან. მათი მოთხოვნა ბოლო 9 წლის განმავლობაში, რაც მე ვიცი და მე ხარ რუსთაველი ვარ და კარგად მახსოვს ეს სიტუაციები, ბოლო 9 წლის განმავლობაში არის გადავალდება 2 წლით, 3 წლით, 5 წლით. ანუ ეს პროცესი დაიწყო 7-შიც, მე 9-ში დაიწყო, მე 11-ში იყო, გადაუვადდათ, 12-ში გადაუვადდათ, 13-ში გადაუვადდათ. ანუ ეს არის ქრონოლოგიური მათთვის. ეხა ცოტა რთულია იმის თქმა, რომ ეს ხალხი პოლიტიკური მოტივირებული არ არის. აი მე თუ შეიძლება გაჩვენებთ კადრს. აი ეს ქალბატონი დღეს აი მიტინგზე დგას. აი იგივე ქალბატონი. ახლა თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ ქალბატონს აქ რამე სურვილი სხვა დანარჩენისა? რადგან ფოტოებით მოხვედით, მე მინდა გაჩვენოთ კადრები, რომელიც ასევე დღეს გავრცელდა და იქნებ კომენტარიც გავაკეთოთ ამ კადრებს. რას გვაძლევს ინფორმაცია, რომელზეც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები საუბრობენ? თქვენ ალბათ ხედავთ კადრებს და იქნებ გვითხრათ. ეს არის აქციის პირველი კვირა, აქ არის მითითებული რამოდენიმე ადამიანი, რომელიც გახლავთ თავისუფალი ზონის წარმომადგენლები არიან, აქტიურად მონაწილეობენ. ანუ პირველი 3 დღე, ანუ არ მონაწილეობდნენ, 3 დღის მერე ფაქტურად რუსთავის თავისუფალი ზონა აქტიურად ჩაერთო. აი ეს ბატონი აქტიური წევრი გახლავთ თავისუფალი ზონის. აი კაცშიც ნახავთ ახლა ჩეულებრივად. ანუ თელი სქემა არის ის, რომ საბოლოო ჯამში ეს სიტუაცია გადაიყვანეს პოლიტიკურ წრილში მთლიანად და მას მაქსიმალურად ცდილობდნენ, ანუ ამ სიტუაციაში გაესვარათ, თქვა ადგილობრივი ხელისუფლება, იყო საუბარი, ანუ ამ შემდეგ ყველაზე კარგი არის ზოგადად პოლიტიკური ქულები დააკარგინო, უნდა შეუტიო ამ შემთხვევაში თბილისის ოფისს, ანუ ორი დღე ხედავთ. ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ როცა საუბრობთ საკითხის პოლიტიზირებაზე, საკმარისი არის ხოლოს ის ფოტომასალა ან კადრები, რომელიც შევნახეთ, თუ ყოფილ მაღალჩინოსნებთან ამ ადამიანებს აქვთ ფოტოები გადაღებული? ანუ ჩვენ თუ დავაკვირდებით იმ ფაქტს, რომ ეს ადამიანები ბოლო ორი კვირის განმავლობაში აქტიურად მონაწილეობენ, ერთვებიან ამ პროცესში, ორგანიზებას უკეთებენ. გარდა ამისა, იყო მცდელობა რამოდენიმეჯერ, როდესაც ანუ წესი მიიღო საკრებულომ, ამის შემდგომ იგივე საკრებულოს წევრები ჩავიდნენ ამ მოსახლეობასთან და ეუბნებოდნენ, რომ აუცილებელია, ანუ ეს წესი არ არის კარგი, ანუ მათივე დამტკიცებულ წესზე ეძახონ და აუცილებელია ამას მოაყოლოთ ქალაქის მერის გადაყენება. ეხლა ამს არანაირ პრობლემას არ წარმოგვიდგენს, ზოგადად ანუ პოლიტიკურ ჭრილში გადაგ მე მინდა დავასრულო და რაც თავარია, ანუ
გამიზნულად ურტყავენ ამ შემთხვევაში გენერალურ დივანს ან პოლიტიკურ პარტიის, იმიტომ რომ მაქსიმალურად გაისვარო სიტყვაზე ქართული ოცნება პროცესებში და რაღაცა კონკრეტულმა პარტიებმა გარკვეული დივიდენდები დაიწერონ. მე აი საკმაოდ ძალიან მაგრად მაინტერესებს, როცა საუბარი არის ამ ხალხისგან რომ ჩვენ ვიჩაგრებით. აი საინტერესო მომენტი არის, როგორ შეიძლება ადამიანმა 9 წლის განმავლობაში აი გადასახადი, აი ხო არის კომპანიის ხელმძღვანელები საუბრობენ ახლა მათ. მე როგორ საკურდები, გადასახადები არ გადაიხადონ და აი მე ძალიან მთხოვ, რა ვიცი, შესაბამის ორგანოს იქნება და ძალიან მოკლედ იქნება მიპასუხოთ. გამოსავალი სად არსებობს? რას თავაზობთ თქვენ ამ ადამიანებს? ფაქტია რომ თუ საუბრობთ რომ პოლიტიკურ ჭრილში არის გადაზრდილი საკითხი, თქვენს გაქვთ კონკრეტული მასალები, ფოტოები და ამბობთ რომ ეს ადამიანები პოლიტიკური ნიშნით მოქმედებენ. გამოსავალი. დიახ, მე დღეს დილით გავაკეთე განცხადება და ვთქვი კიდევაც რომ რამოდენიმე ადამიანს მე აღარ დაველაპარაკები, იმიტომ რომ ეს ხალხი არის, ანუ საუბრობენ ძღოლებთან, მე საუბრობენ კონკრეტულ ადამიანებთან და ამის შემდგომ პროცესებს მართავენ. ანუ ძღოლებთან მიმართებაში მე შემიძლია, ანუ აქ არის და გარკვეული ჯგუფი დარჩენილი, ჩვენ მქონდა საუბარი არაერთხელ რაღაც დობი ჯგუფი ჩამოვაყალიბეთ, ვისაუბროთ კი ბატონო თქვენი სურვილები რა არის. ამ სურვილებზე არ მოდიან სამწუხაროდ ეს არის რა. ანუ შეთავაზე არის მაქსიმალურად, ანუ საუკეთესო. არის საუბარი დაზღვევაზე, გადფასის არ გაზდაზე, გადასახადებზე, ანუ არსებული სიტუაცია ურჩება ძალიან. მე უნდა დაგემშვიდობოთ და მაინც მინდა კონკრეტული პასუხი მივიღო. ამ ადამიანებს ემუქრებათ თუ არა საფრთხე რომ შესაძლოა დარჩენ სამსახურის გარეშე? ძალიან მოკლე პასუხი. კი ან არა? დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ. დავით ჯიქია რუსთავის მერი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.